მოძრაობის მორიგი უსაფუძრო ბრალდება და პოლიტიკური სპეკულაციის მცდელობა. ამჯერად მათი სამიზნე ძველ თბილისში სასტუმროს მშენებლობაა. თბილისის საკრებულო ბრალდებებს პასუხობს და განმარტავს, რომ საკითხი მარტივია და პოლიტიკურ სპეკულირებას არ საჭიროებს. ანა ბერძენიშვილი გვერდება. İstoriyuli galavnis mimdebare tsastumros mshenebloba dges natsionaluri mozdraobis mkhridan provokatsia moqva isini amboben rom aghnishnuli samushaobit tbilisis iertsaxes amakhinjebs da es kanondarqovit aris tsarmoebuli tumsa realoba sva gvari aghmochda sakrebuloshi kartuli otsnebis tsarmomadgenlebi amboben rom aghnishnuli samushaobis nebartva 2009 tsels aris gatsamuli dges ak samushaobi shetsqetilia da misi ganakhleba mas shemdeg moxteba rats kompaniya bolos artulis demontajs ganakhortsielebs natsionaluri mozdraobis mkhridan დღეს ქმედებებს ქართულ ოცნებაში თეატრალურ წარმოდგენა დაფასებენ. არა გენოცვალე, რა უკანონო დაშენებული. არა ბატონო. მოგწონთ აი ამ ავთენტურ გარემოში, ამ აიმენიას. კი, რა მეც გეტყვი. 2009 წელს არის გაცემული ეს ნებართვა. მისი იერსახე უნდა ყოფილიყო აი ესეთი, რაც არის კატასტროფა ამ ადგილისთვის, ისტორიული უბანი, წარმოდგენ გალავანი. 2009 წელს მოხდა აი ამ პროექტის გადაწერა, პროფესორად ამ პროექტის გაყიდვა თავისი მიწის ნაკვეთით და 2018 წელს მფლობელმა განიზრახა მშენებლობა ამ ადგილას. მერის პრინციპული პოზიციაა, რომ ეს პროექტი უნდა განხორციელდეს მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ სართული მოირღვევა და ჩაჯდება ადეკვატურ, ანუ ამ ისტორიული ლანდშაფტის განაშენიანების სტრუქტურის პარამეტრებში. რა თქმა უნდა, მიზანშეწონილად იქნა ჩათვლილი, რომ პროექტის განხორციელება ამ მასშტაბით არ განხორციელებულიყო, მაგრამ გარკვეულწილად პროექტის კორექტირება ნამდვილად შეთანხმდა რამოდენიმე წლის წინ, იმ დათქმით, რომ მომხდარიყო ერთი სართულის, ასე ვთქვათ, მთლიანად მოხსნა. ამიტომ ეს არის რეალობა და გამომდინარე იქიდან, თუ არ იქნება პროექტი კორექტირებული და თუ არ იქნება შესაბამისად მშენებლობა განხორციელებული ამ პირობების შესაბამისად, რა თქმა უნდა, მშენებლობის ნებართვა იქნება გაუქმებული. საკრებულოში ამბობენ, რომ დედაქალაქის მერია არ დაუშვებს, რომ თბილისის იერსახე დამახინჯდეს.